არა, გამაგიჟებ, მე შენ ბიჭო, რა გინდოდა ბიჭო, ახლა იქაც და იმ შემკვეთს რას ერჩევდი, ერთი გამაგებია. რო თვალი როა კაცი გადმობრუნებული, რას ურჩავდი გამაგებია, ისე რა. შენ თვითონ გამაგებინი, აბა რო გამოვარდე და ორივე თქვენ ხართო პრომოუტერებიო. მაგას შევარჩევდი მე? პრომოუტერიც არის და მე ბიჭო, მერე გეკითხა რას ნიშნავს ჯერ პრომოუტერი ბიჭო. გეკითხა. და რას ნიშნავს მითხარი შენ? რას ნიშნავს და პრომოუტერი არის რა ქვია? პროდიუსერი არა და იმე მეორე. მოკლედ ერთი სიტყვით რა მნიშვნელობა აქვს? ცუდი არ არის ძმაო, არაფერი ეგ ვიცი და რა გინდა მეტი? რა მინდა მეტი? ეხლა საქმეს მივხედოთ, საქმეს. აგერ 25-ში ფრედი ყავს მერკური ჩამოსაყვანი, კაი მოგებაო ნადარჩეს მაგისკენ. იგი რა ქვია? სულ დამავიწყდა ბიჭო მაგის თქმა შენთვის ფრედი მერკური მოკვდა რა ბიჭო. არა, დიდი არც ვიცოდი, აგერ 91-ში მოკვდა რა 1900. რას მელაპარაკები ბიჭო? რას მელაპარაკები, რას მეუბნები? ყველა ბილეთი მაქვს გაყიდული ბიჭებო, გადარეული ვარ, უკვე არ ვიცი რა გავაკეთო. რას მელაპარაკი, ისე მეჩხო რა ვიცოდი და არ გეუნებოდი? რავი იმ კლიპებში ისე დახტის და დაკუნტრიშობს სცენაზე, მაგას თუ რამე მოკლავ და მე რას ვიფიქრებდი რა? ჩემ ჯინაზე მოკვდა ყველა რა. რა უნდა ვქნათ ეხლა? აი უბრალოდ წარმოდგენა არა მაქვს. რა უნდა ვქნათ და უნდა დავაბრუნოთ სამია ფული. რანაირად დავაბრუნო იმ ფულს, ბიჭო, ნახევარი ჯოდას ეს ჩაურიცხე. მაისში ხო ჩამოყავს ეგეც და გადაურიცხე მეთქი ბარემ არ დამეხატე. ისე არ გადაირიგო ახლა და ჯვარი აქაურობას არა მაგიც არ ყოფილა ბიჭო ცოცხლად. რა გამიწყვიტე ბიჭო, ნახევარი ისე მსოფლიო ვერ გავიგე. შენ არ გინდა მე მგონი რომ რაღაცა ორი კაპიკი შემოვიდეს ოჯახში. რა ჭირთ მაგათა ჩემ ჯინაზე კვდებიან თუ რა უნდათ ვერ გავიგე. გეუბნებოდი მე შენ დავკლათ ერთი ცხვარი ჩვენი კომპანიის სახელზე თქვა. ცუდად დაგვადგა თვალი ისე პრომოუშენმა თქო. მაგრამ ცოდუა ცხვარი ვაიჩემე და ვიცი ცხვარი ჩაქაბურს კარგად უბახუნებ და ისე გეცოდება. მოიცა შენ ჭირიმე რა. კიდევ კარგი რომ ამ ჯოდასენის ბილეთები ჯერ არ ჩამეშვია გაყიდვაში. და სასწრაფოდ უნდა ჩავანაცვლო. ვითი ჩავანაცვლო რა. მე გეტყვი, მაკარი, გამახსენდა, ემინემი ხო ჩამევიდა. არა, ვიცი რა აზრი არა აქვს. ემინემი ლექსებს იძახის და გალაქტიონის ქვეყანაში ეხლა ლექსს ვინ გავაკვირო, არ გამოვა, არ გამოვა. ბიჭო, ისე რა ქსოვრელებზეც კი ვიფიქრე. მაგრამ არ ყვანან ბიჭო ბიტლებს და რა კაი ახლა სეირანა კი არის გამოხოხებული პოლ მაკარტნი, მაგრამ დანარჩენებს რა უყო ბიჭო? რა გინდა ეხლა ვერ გავიგე. შეხედე მედოლე ზაზას. არ გავს რინგო სტარს? შეხედე, კარგად თუ დააკვირე რინგო სტარი. აი ნახე სიცი. კაი გავს. და ეს მეორე ზაზაც კი არის ჰარისონი ვიტყვი. აკარდეონზე უკრავდა ესიც ხო? ხო ესე? ხო, კი, აბა. კაი გავიგე, ეგენი გავიგე. გიორგის რა უყურთ, ა? ლენონი მოსუქთა თქო, კაცო, ხალხს უთხრობ რა რა. მაგრამ გამოვა ეგ ამბავი ხო? არ ვიცი, არ ვიცი, მაგაზე მერე დავფიქრდეთ, ეხლა ამათ ფოტოებს გადავღებ, ახლოს ეს მერკური მაქვს, აგერ რაღაცა ეს რა ქვია. არ ვიცი რა უნდა მოვიფიქროთ უნდა აუცილებლად ნიკოლოზ რამე უნდა მოვიფიქროთ, თორე დავიღუპ. მომისმინე, მე უკვე ვიფიქრე მაგ საკითხზე, როგორც კი გევიგე გზამართალსაა კაციო, უკვე მე ვიფიქრე მაგი და გლიჯი აგერ გაცხადება ჩვენ იმაზე, რა ქვია რომ ვეძებთ მერკურის ორეულებს და მოვა აცი ხალხი ამ დროს ყავს დაბარებული ზუსტად რა. შენი იმედი რო არ მქონოდა სხვანაირად. კარგი რამე მოგიფიქრე, ჯერ გინების რეჟიმიდან ვერ გამოვიდა, შენ უკვე კონკურსი გამომიცხა. როდის მოვა ეს ორეული? მოსულები იქნებიან კაცო უკვე გლიჯა, ჰე, მოდით ეხლა. გამარჯობათ. ეს ვინ არის? ფრედი მერკურის ორეულების კონკურსი აქ არის? კი ბატონო. აღარ არის საჭირო. მე ვარ ნამდვილი ფრედი მერკური. მე თო რა დავაშავე რა. შენ მომისმინე ვინ რას გეტყვი აგერ? 1 აპრილი იყო გუშინ. ტყუილების საერთაშორისო დღე. დღეს არის 2. კი ბატონო. რას თლაბა ორია უკვე დღეს? აბა ხო, რა ეს სადამ მაქვს. კაი იყოს ორი, მაგრამ ისე ხო ვგავარ ცხონებულს. გამოხოხებული, კი. სახელი და გვარი თქვენი? ფრიდონ მერკვილაძე. მაგრამ ისე ფრედი მერკურს მეძახიან. გასაგებია. და ულვაში რო არ გაქვთ მატვიცებულო? აქედან დავიწყოთ. და ულვაში თმა რო გამჩვიდა მივა ულვაში. აჰა, გასაგებია. კაი ხა ნუ ღადაობთ. კი, გავხარ ფრედი მერკურს, მაგრამ დაგველოდე გარეთ რა. მე არ გამოგვადგებთ რაც. რატო კაცო დამაკვირდით კარგად, იდაყვევით არ ვარ კაცო ფრედი კი, ზუსტად. მე და გავგიჟდი ბიჭო ერთი ერთს. ნუ აყვევი ხოლმე შენც ეგ. სუფთა ფრედებია. კაცადე ბიჭო კონცერტი მივარდება. კარგად ბრძანდებოდე ჩემო ბატონო. კარგად რაღაცას თუ შეგვისრულებ მაინც ეხლა რადგან მოსული ხარ, იქნება ხმით მაინც გავდე რაღაცნაირად და რაღაც ან ფარდა ჩამოაფარებ ან რაღაცა იქნება. ჩიორელე, ჩიორელე, უატაკენა ხო იმღერე. ჩიორელე, ჩიორელე. კარგი, კარგი. დიდი მადლობა. მადლობა, დიდი მადლობა. თქვენ თმა მოუშვით და დაელოდეთ მადონას გასნიგი რო იქნება. გეგერასო. დიდი მადლობა. არ არა, არა, მოგვეწონე, დაგველოდე. დაგირეკა. არ მეგონა, არ მეგონა. მადლობა, მადლობა. გავს, გავს. აჰა. ორი ჯამები ბიჭებს გაუმარჯოს. მერკურების კონკურსი აქ არის. კი ბატონო, აქ არის, ჩვენთან არის. თქვენ რატო შეწუხდით, გენაცვალე? არ ვიცი, მაგრამ რა ვიცი. თქვენი ვინაობა გითხარით ერთი? მოვიცოდეთ. მე ვარ ფრედი გრიგალაშვილი. ფრედი გრიგალაშვილი. თქვენ საერთოდ ფრედი მერკური ვინ იყო ალბათ იცით ხო? როგორ არ ვიცი კაცო, როგორ არ ვიცი, მე არ ვიცი. კაი, ვინ იყო და მერე გინდათ თქვათ რომ გავხართ? ბიჭო, ეხლა დიდი ცხვირი მაქვს, დიდი ყურები და ცოტა მსუქანი ვარ, თორე დანარჩენი ვგავარ, მაგრამ არის. მაგას კი არა, უფრო მამამისს ვგავარ, ხო? თავიდანა ფრედი მერკურმა რო დამინახა, მამა, ასე თქვა და იმის მერე დაიწერა ეგ სიმღერა, მამა. რა წიძახი კაცო? რა წიძახი შენ გენაცვალე? შენ არა ძმაო რა. არ გამო ასე არაფერი გეუნები ეს. ესა ორეული ბიჭო. ამას რო უყურებ ოთხეულიც არ არის ეს. რა ის ორეულია ძმაო ეს მე. რა ვიცი. ნიკოლოზ იქნება მღერით თქვენ? იქნება მღეროთ რამე. სიმღერით არა გითხრა, მაგრამ აი ესენი ვიცი რა, პლასტიკები და არ გამოდგება. რა ვქნათ ნიკოლოზ? შემიძლია. უნდა გავუშვათ, უნდა გავუშვათ. არა არა ესე არა არა შენ ნერვები, შენ გენაცვალე. მიდი რა, მიდი, გადი გამანებე, წამე გადი მომეჩალა ნერვები. არა წერია იმას ფრედი მერკურის ორეული. გადი გადაჩა. კაი ბიჭო, კაი. ეს ახლა ეს დავამახერხე რა გადა დააწყო ოთხი ფრედი მერკური. შენ მე არ გამო ასე არაფერი ძმაო. არ გამო და ეგ ვერ ხავს არ ვიცი, რაღაცა გიორგი რაღაცა უნდა გვირჩიო, არ ვიცი. ერთი ორეული ვინ რა გახდა რომ რაფერ არ უნდა გამოჩნდეს. გედევინი. ოიცა რა. რატო ჩააქრას ბიჭო ეს შუქი? მე და გაგერთი გამეგერთო პირში სული. Վար։ შეწყვეტ ცაცას, მე მოგიწყობ მეტია სკანდალს, დაიწყებ წუწუს, თუ არ შეწყვეტ ცაცას, მე მოგიწყობ.